ბაქტერიებს მარსის კამერაში, სადაც სიმულირებულია მარსზე არსებული ეკოლოგიური პირობები, ჩვენ გამოყავს ბაქტერიები, რომლებიც შეგუებულები არიან იქ ცხოვრებას. Შემდეგ ამ ბაქტერიების მეშვეობით მარსის იმიტირებული გრუნტის კომპონენტებს, რომლებიც არ არის ათვისებადი მცენარეებისთვის, გარდავქმნით იმგვარად, რომ ისინი ნაყოფიერ ნიადაგს იძლევიან. შემდგომში ეფში Space Farm-ში მოხდება გამოყოფილ ადგილას იქნება კვლევები თუ როგორ შეიძლება ვაზის რაღაც რომელიღაცა სახეობებმა გაიხარონ სრულად კონტროლირებად სივრცეში თაც იქნება ხელოვნური განათება წყლის ნიადაგი ტენიანობა სპეციალურად და სრულად იქნება ამ ვაზზე ორიენტირებული შეიძლება სენსორები